ვიდან გოჩა ჯოჯუა საინტერესო ამპლუაში ვარ ახლა აქამდე თუ ჟურნალისტები მეკითხებოდნენ ხოლმე და ჩვენ ჰქონდა ერთმანეთთან ესეთი კომუნიკაცია ახლა ჟურნალისტების გარეშე პირველად მიწევს და ამიტომ ბოდიში მოგიხდით თუ რაღაცა შეიძლება ისე ვერ შევძლო წაყვანა ყოველ შემთხვევაში ვეცდები რომ ჩვენი ურთიერთობა რომელიც უკვე დიდი ხანია ჩამოყალიბებული გვაქვს ჩვენს მაყურებელთან და მსმენელთან წავიყვანო ისე რომ საინტერესო იყოს თქვა ჩვენი საუბრები და რასაკვირველია ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თემა რომელიც ჩვენ გვაქვს ეს არის ქვეყანაში მიმდინარე ეს პროცესები და ჩვენი ქვეყნის გარშემო მიმდინარე პროცესებიც ასევე საინტერესო იქნება რადგანაც არა მარტო ჩვენი ზომის, მე ზომაში ვგულისხმობ როგორც ჩვენს გეოგრაფიულ არეალს, ასევე ეკონომიკას, ასევე დემოგრაფიულ მდგომარეობას, არამედ უფრო დიდი ქვეყნებიც კი, და ხშირ შემთხვევაში 60 მილიონი, 80 მილიონი ქვეყნებიც კი დამოკიდებული არიან ხოლმე თუ რა ხდება მსოფლიოში და ამის მიხედვით მე უკვე ის ხელისუფლებები, რომელიც ჩვენ აგერ 30 წელია სუვერენული სახელმწიფო ვართ, როგორ უნდა იქცეოდნენ, რა არის ასე ვთქვათ ის ხიფათები, რომელიც უნდა ავიცილოთ რა იქნება უკეთესი იმისთვის რომ ჩვენი ეკონომიკა ჩვენი ასე ვთქვათ მდგრადობა იყოს უზრუნველყოფილი აი ამ თემებზე ალბათ უნდა ვილაპარაკოთ და მოდით დავიწყოთ იმითი რომ დღეს რა მოცემულობა გვაქვს ხო მოცემულობა რომელიც და საერთაშორისოსაც შევეხებით მოცემულობა რომელიც ყველამ უკვე დიდი ხანია ვიცით ჩვენ გვაქვს ქართული ოცნება ხელისუფლებაში ერთი მხრივ ერთი პოლუსი ყავს ასევე ოპოზიცია და თან შეიძლება ასევე ითქვას რომ ქართული ოცნება ნება ოპოზიციას დიდი ხნის მანძილზე და დღესაც ასე აგრძელებს ეძახის მხოლოდ და მხოლოდ იმ ლიბერალურ ფრთას და თანაც აერთიანებს ამ ფრთას და რაღაც საერთო ნაციონალურ მოძრაობას უწოდებს და ჩვენი მაყურებლის დიდი ნაწილიც შეიძლება ითქვას რომ ასე ხედავს და ვერ არჩევს და არც სურს თქვათ დაყოს თუ რა არის ის საერთო ლიბერალური ფრთა ყველანი სადღაც მაინც მიაჩნია რომ ერთი ფესვიდან არიან ამოსული და აქედან გამომდინარე ერთ სივრცეთ აღიქვავს და გვაქვს სიტუაცია, როდესაც ეს ორი დაპირისპირებული მხარე დანარჩენ საზოგადოებას გვთავაზობს იმას, რომ მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ორ დაპირისპირებაში გარკვეულწილად გაკეთდეს არჩევანი. ეს არის ის მოდელი, რომელსაც ქართული ოცნება გვთავაზობს და შეიძლება ითქვას, რომ მათი შეფასება, როცა ისინი აფასებენ ნაციონალურ მოძრაობას, შეიძლება ითქვას, რომ თანხმობა გვაქვს ამაზე, კი ბატონო ვიცით, ვიცით რომ იყო ხელისუფლებაში მოსული ძალა, რომელმაც კარგ რაღაცებთან ერთად და ეს კარგი რაღაცეების დანახვაც ასევე უნდა შეგვეძლოს, რადგანაც თუ კი გავყვებით ჩვენს ასე ვთქვათ ისტორიას, დაწყებული ექედან, როდესაც ჩვენ სუვერენული სახელმწიფო გავხდით, ხო, ზვიად გამსახურდია მოიტანა ეს თავისუფლება, შემდგომში შევარდნაძემ ამ თავისუფლებას უკვე დაამატა ის ფუნქცია, რომელიც გვაქვს და ხშირად გვითქვია ხოლმე, როდესაც აქედან ამ ასე ვთქვათ სტუდიიდანაც თქვენთან ჰქონდა ურთიერთობა, რომ ეს არ იყო ვთქვათ ბაქო ჯეიხანი, ეს არ არის მარტო მილი, ხო, ეს იყო ფუნქცია ქვეყნის თუ როგორ უნდა გამხდარიყო ეს ქვეყანა გამტარი არა მარტო ენერგომატარებლების არამედ საერთოდ მთლიანად ეკონომიკური ყველა იმ პარამეტრის რომელიც არსებობს ეს იქნება ენერგომატარებლების გარდა თქვენ კარგად იცით რომ ენერგომატარებლებშიც დაყოფაა ხო ეხლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ხდება არა მარტო თქვათ ნახშირწყლებით ხო ნავთობისა და გაზით არამედ ელექტრო იმან რა ქვია ენერგიამ შემოიტანა ერთ-ერთი შეად მსოფლიოში ბევრი რამე ცვალა და ეს ხაზით ჩვენზე გადის. ამის გარდა ვთქვათ ინტერნეტი, კომუნიკაციის სხვა საშუალებები, ტვირთები, რომელიც გადის და ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის ალბათ ცივილიზაციური შეხება აღმოსავლეთისა, ვთქვათ დასავლეთთან და ჩვენ ეს ფუნქცია გარკვეულწილად აქედან უკვე თანდათანობით გვენიჭება, იმიტომ რომ საერთოდაც ისტორიულადაც ეს ფუნქცია გვქონდა კიდევაც, იმიტომ რომ მაშინაც ვთქვათ აბრეშუმის გზა, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო, ოსმალეთის იმპერია იყო ეს თუ ირანის იმპერია, ისინი ცდილობდნენ იმას რომ კონტროლი დაემყარებინათ. ამის მერე ჩვენ საბჭოთა კავშირში როცა აღმოჩნდით, შეიძლება ითქვას, რომ ერთ სივრცეში ვიყავით, ერთის მხრივ ქონდა დაცულობა და საფრთხეები არისო, ხელმძღვანელობაში მაქვს საფრთხეები იმისა, რომ თქვა სასიცოცხლო საფრთხეები, რომ ქვეყანას თქვა დემოგრაფიაც რუსეთის იმპერიაში შესულის მერე და მერე უკვე საბჭოთა კავშირშიც შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ამოვისუნთქეთ, გარკვეულწილად შევძელით, რომ ყველაზე კარგად დემოგრაფიულად მაშინ გამრავლდით, რეალურად ქონდა უსაფრთხო გარემო ჩვენ საზღვარზე იდგნენ სხვები, საბჭოთა კავშირის ასე ვთქვათ ჯარი როცა იდგა და
ისინი აკონტროლებდნენ სიტუაციას, სამხედრო საფრთხეები არ ჰქონდა და ქვეყანამ შეძლო თქვა თავისი კულტურული ეკონომიკური განვითარება, ისევე როგორც თქვა ირანის პროტექტორატში როცა ვიყავით, როდესაც ოსმალეთის პროტექტორატში ვიყავით, მეტნაკლებობით თავისი შუქჩდილებით, თავისი ასე ვთქვა შეიძლება ვთქვა ავით და კარგით, ხო? Და დღეს უკვე სუვერენული სახელმწიფო რო გავხდით, ჩვენ ეს ფუნქცია დავიბრუნეთ, რაც ჰქონდა აქამდე და ვცდილობთ იმას, რომ მე თვითონაც ალბათ ჩემი ასაკის ძალიან ბევრი ადამიანი მონაწილე იყო იმისი, რომ ჩვენ საბჭოთა კავშირის დაშლის მერე გვინდოდა რომ ქონოდა ჩვენი სუვერენული ეკონომიკა, გვინდოდა და ვსურდა იმისი, რომ ჩვენი კულტურული სუვერენული განვითარება ქონოდა, ჩვენ განსხვავებული ვიყავით ძალიან ბევრი რამე და შეიძლება ითქვას, რომ კავკასიაშიც და კავკასიურ კულტურას თუ შევხედავთ, ერთ-ერთი წამყვანები ვიყავით, ამას ტრაბახით არ ვამბობთ, ეს უბრალოდ ფაქტებია, შევძელით ის რომ გარკვეულწილად კავკასიაში მართლაც შეგვექმნათ კავკასიური ცივილიზაციის ერთ-ერთი შემოქმედები ვიყავით ჩვენი ეკლესიით, დამწერლობით, ჩვენი კულტურით, ის რაც საერთო იყო სხვებთან ერთად, ჩვენს მეზობლებთან ერთად შევძელით და ამის შენარჩუნებაზეა ლაპარაკი. ამის შენარჩუნება ერთის ხრი და მეორის ხრი განვითარება, იმიტომ რომ თუ კი რაღაცა არ ვითარდება, მაშინ ის კვდომას იწყებს. აი ამ 30 წლის მანძილზე გამოვიცვალეთ ხელისუფლებები, რომლებსაც აი შევარდნაძის ხელისუფლებაზე რომელმაც ფუნქცია მენიჭა, ამის მერე მოვიდა სააკაშვილი, სააკაშვილმა სახელმწიფო რა იყო გარკვეულწილად ეს დააბრუნა, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს რომ დაწყებული საზღვრიდან გათავებული მესაზღვრე, მებაჟე, საგადასახადო ინსპექტორი, ანუ სულ ყველაფერი ეს იყო კორუმპირებული ერთის მხრივ და ასეთი ფორმით ვცდილობდით რომ თავი გაგვეტანა, რაღაცა საშუალო კლასი შეგვექმნა და სააკაშვილმა ეს ყველაფერი ასე ვთქვათ იმ წესრიგში მოიყვანა, რომ სახელმწიფო არის ერთის მხრივ ძალადობრივი ინსტიტუტი, მაგრამ მეორის მხრივ სამართლიანი ინსტიტუტი უნდა ყოფილიყო, მაგრამ სამართლიანი ინსტიტუტის მაგივრად, რომელიც გარკვეულწილად არეგულირებს, ანუ ჩვენ ადამიანები სახელმწიფოს, ანუ ხელისუფლებას გადავცემთ დელეგირებას, უკეთებთ იმ უფლებებს, რომლებიც მიგვაჩნია, რომ თავის დაცვა იქნება ეს, ოჯახის დაცვა იქნება ეს, ოჯახში შემოსავალი იქნება და აქედან გამომდინარე ის, რომ გვეძლევა ამის საშუალება სახელმწიფოსთან ეს ურთიერთობა, ეს ოდითგანვე ასე შეიქმნა, სახელმწიფო შეიქმნა იმისათვის, რომ ადამიანებს იმ გარკვეულ, ასე ვთქვათ, საზღურებში ჰქონოდათ თავიანთი, ისინი რასაც ფიქრობდნენ, როგორ შეიძლებოდა მოწყობილიყო, თავიანთი ასე ვთქვათ, სახელმწიფო წყობა ისეთი, რომელიც უზრუნველყოფდა თითეული მოქალაქის ინტერესის დაცვას. ასე შეიქმნა საერთო სახელმწიფო და ჩვენც ასე ვთქვათ, ვცდილობდით, რომ ასეთი ფორმის სახელმწიფო ჰქონოდა. მაგრამ სააკაშვილის ხელისუფლების დროს მოხდა ის, რაც ასე ვთქვათ, ერთის მხრივ სახელმწიფო ინსტიტუტები ჩამოყალიბდა, მაგრამ რის ფასად დაგვიჯდა ეს? და თუ კი ამას ვაფასებ და ქართული ოცნება დღესაც იძახის, რომ ეს იყო გარკვეულწილად პოლიტიკური სასამართლო, პოლიტიკური მართსაჯულება მთლიანად, ძალოვანი სტრუქტურები პოლიტიზირებული, რეალურად ადამიანი თავს დაცულად არ ცნობდა, ბიზნესი ეს იყო გარკვეულწილად ყოველთვის თითქმის ესეა, რომ სახელმწიფოში ბიზნესი რასაკვირველია ასრულებს იმ ეკონომიკური მდგენელის ფუნქციას, რომელიც საერთო ჯამში მე საერთო ბიუჯეტს ქმნის, ეს საერთო ბიუჯეტი საერთო სიკეთეა და ეს საერთო სიკეთეს ანაწილებს მე ხელისუფალი თითეულ მოქალაქეზე. ეს იქნება სოციალური საკითხები, ეს იქნება განათლების სისტემა, ეს იქნება ჯანდაცვის სისტემა, ეს იქნება სამხედრო სისტემა და ასე შემდეგ, ხო? აი ასეთ სიტუაციაში ჩვენ ძალიან ძვირი ფასი გადავიხადეთ, იმიტომ რომ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ადამიანების ის ჯგუფი, რომელიც მოსული იყო, ნორმებს წდებოდა და ხშირ შემთხვევაში უბრალოდ ადამიანურ ჰუმანურ ნორმებს წდებოდა, გარკვეულწილად ჩვენ ყველა ვიცით, ეს იყო სადისტური დამოკიდებულება, რო გავიხსენებთ, ხო, რაში ჭირდებოდა, ხო, ელემენტარულად თუნდაც იმ ბიზნესმენების დაკავება, როდესაც ისინი ამას ახორციელებდნენ იმ საშინელი ფორმებით, რომლითაც ხდებოდა ეს ყველაფერი. აი ზარია შემოსული და მოდით ამაზეც გავცეთ პასუხი. ისმენ საგამომშვიდობის ბატონო გოჩა. საგამომშვიდობის. მე წესავით 88 წლის ნოემბრიდან აქცია არ გამომიტოვებია, ნამდვილად მეგონას ქვეყანას ეხმარებოდი, თუმცა ვანგერდით ქვეყანას, თუ მომენატრებოდა საბჭოთა კავშირში, ვერ წარმოვიდგენდი ალბათ რა ყველაზე კოშმარულ სიზმარში. ერთადერთია ჩემი აზრია, რომ სასწრაფოდ რადიკალურად უნდა შეიცვალოს გეოპოლიტიკური კომარეო საქართველოს აუცილებლად და კითხვა ბატონო გოჩა, თუ შეიძლება მიპასუხეთ, რა პოზიცია დღეს, რა პოზიციაზე დგას ლევან ვასაძე რა? უმეციმარლობა.
მადლობა თქვენ, მესმის დიდი გულისტკივილით ამბობ, სწორედ იმას და ასია ძალიან საბჭოთა კავშირის მონატრება ხო მართლაც და დარწმუნებულები იმ სიტუაცია მოგვიტანა. ხანდახან მეც მითქვია, რომ მცოდნოდა თუ რამ მდგომარეობაში შევიდოდით, შეიძლება ბევრი რაღაცა რასაკვირველია სხვანაირად გამეკეთებინა. თუმცა დამოუკიდებლობის ფასი კიდევ ამბობ, რეალობაში ეს უნდა ყოფილიყო მართლაც დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო, სადაც თითოეული მოქალაქე თავს იგრძნობდა დაცულად. იმიტომ იმაზე უფრო უკეთ უნდა ეგრძნო თავი ხო, ვიდრე საბჭოთა კავშირში ვიყავით. ეს იყო მთელი მიზანი. რატომ გინდა დამოუკიდებლობა, რატომ გინდა თავისუფლება, რომ იმაზე უკეთეს მდგომარეობაში იყო, ვიდრე ვთქვათ იყავი ხო? აი საბჭოთა კავშირის მდგომარეობაზე უკეთეს მდგომარეობაში რასაკვირველია შეიძლება ითქვას, რომ 3-დან 5%-მდე ადამიანების ნაწილმა რასაკვირველია იგრძნო და უკეთეს მდგომარეობაში გადავიდა. იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროს გახსოვთ რომ 24-ის ყიდვაზეც კი მანქანა რო გეყიდა გაზ 24-ზე ლაპარაკი არ ვიძახის ხვაქვეყნიდან შემოსულ მანქანაზე, ამასაც კი ჭირდებოდა მთელი რიგი ასე ვთქვათ კომბინაციების ჩატარება, იმიტომ რომ გარკვეულ წლად ადამიანებს ფულის გამოჩენის პრობლემა ჰქონდა. თუმცა ეს ფული არაკანონიერი გზით მოიპოვებოდა, იმიტომ რომ სხვა გარემო არ იყო და ჩვენ გვინდოდა რომ ამ გარემოსგან განთავისუფლებულიყავით, მაგრამ ეს არნიშნავდა რომ 3-5% გამხდარიყო, მილიონერები, მილიარდელები გამხდარიყვნენ, ყველაფერი მათ ხელში აღმოჩენილიყო და დანარჩენის ასე ვთქვათ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი გაღარიბებული პერსპექტივის გარეშე დარჩენილიყო ხო? ამიტომ ვაკეთებდით ამ ყველაფერს. ამიტომ იყო რომ ნებისმიერი, აი თქვენც ამბობთ რომ აქციებზე არ გამოუტოვებია ჩემი ასაკის ადამიანები, მაშინ ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით და მშობლებს ხშირ შემთხვევაში ვეწინააღმდეგებოდით, ხშირად მეგონეთ რომ საერთოდ დაწყობილები ხართ და გაგიჟებულები ხართ, რაშვებით, რასებზვით, კაკებესებზვით, ვებერთელა მონსებზვით და რაშვებით ხო? ჩამოიშალა ეს მონსტრი, რაშიც ნურავი ნუიწყვის იმას რომ ჩვენ ხელი არ შეუწყეთ. აი ზოგი ამბობს რომ უზბეკეთიც, ზოგი ამბობს რომ აი ყაზახეთი, შუა აზიის ქვეყნები საერთოდ რევოლუციაში მონაწილეობა არ მიუღია, მაგრამ ისინიც განთავისუფლდნენ, ხო? აი თქვენ ვკითხეთ ვასაძის პოზიციას, ერთ-ერთი ასაკვირველია მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დარწმუნებულია რომ ლევან ვასაძეც ისევე კონსერვატიულად, ისევე ფიქრობს ტრადიციაზე, ისევე ფიქრობს ოჯახის წინდაზე, ისევე ფიქრობს თუ რა უნდა იყოს სახელმწიფოში ხშირად მისმენენ, როდესაც ეკონომიკაზე საბანკო სისტემაზე ლაპარაკობს და ნამდვილად გასათვალისწინებელია მთელი რიგი მისი მოსაზრებები. მე დარწმუნებული ვარ რომ ისიც მხარს უჭერს აი ჩვენს იმ გაერთიანებას, რასაც ჩვენ ასე ვთქვათ პატრიოტულ კონსერვატიულ ძალთა გაერთიანება დავარქვით და დარწმუნებული ვარ იმაში რომ ისიც მე თანდათანობით გამოხატავს თავის პოზიციას, იცით მისი მდგომარეობა ფიზიკურად იყო რა ვქვია ცუდ მდგომარეობაში, სიკვდილს არის გადარჩენილი ადამიანი, რა იყო, როგორ იყო ამის ფაქტები ვთქვათ, ეს გარედან ჩარევა იყო და ვიღაცას სურდა მისი მოშორება და აქედან გამომდინარე რასაკვირველია მე ჯანმრთელობას უსურვებ, ვიცი რომ მას აქვს პირადად მე არ ვიცნობ ამ ადამიანს, მაგრამ დიდი სიამოვნებით ალბათ გავიცნობდი დარწმუნებული ვარ ეს ადამიანის უკვე ასე ვთქვათ ალბათ სექტემბრისათვის, როდესაც უკვე სექტემბერს მე ამას იმიტომ ვიღებ რომ ფაქტურად გამოკვეთილი იქნება უკვე მთელი კონფიგურაცია ქართული პოლიტიკური სპექტრისა, დარწმუნებული ვარ ისიც გამოხატავს თავის პოზიციას და ალბათ ფიქრობ იმასაც რომ ყოველ შემთხვევაში თავისი სიტყვით, თავისი საქმით, თავისი ამ ურთიერთობებით, თავისი ავტორიტეტით ალბათ შეეწევა იმ დიდ გაერთიანებას, რომელიც ასე ვთქვათ ფიქრობს აი ამ ორ პოლუს შორის, რომელიც არსებობს დღეს საქართველოში, შუაში ერთ-ერთი მთავარი როლი რადგანაც უნდა ითამაშოს, რადგანაც კიდევ ამბობ, აი მე აღარ მივედი იქამდე და ზარი, კიდე ერთი ზარი იქნება ახლა. აი ჩვენს უყველანი ვცდილობთ იმას, რომ მესამე პოზიცია, რომელიც შეიძლება არსებობდეს ამ დაპირისპირებაში, ეს არის სწორედ ის ჩვენი პოზიცია, რომელიც ამბობს, რომ საქართველო ნამდვილად უნდა იყოს სუვერენული ორივე მხარეს, როდესაც ნაციონალური მოძრაობა და ლიბერალური ფრთა აფასებს ქართულ ოცნებას, იმაშიც ვეთანხმები, იმიტომ რომ ქართული ოცნება კორუფციაში შეეფლო, ქართული ოცნებამ ყველა ის დაპირება, რომელიც მოქცა, ფაქტიურად ვერ შეასრულა და იმ დაპირებასაც, რომელსაც ეხლა იძლევა, ამასაც ტრადიციულად ვერ შეასრულებს, იმიტომ რომ მოცემულობა გვაქვს ამაზე და ამის შესახებ ჩვენ ბევრჯერ გვექნება საუბარი. ასე რომ ფიქრობ რომ ბატონი ლევანიც, ფიქრობ რომ ყველა ის კონსერვატიული ძალა, ის ვისაც მიაჩნია რომ საქართველო უნდა იყოს ტრადიციული ქვეყანა, ლიბერალიზმს აქვს თავისი საზღვრები და ლიბერალიზმი გარკვეულწილად რასაკვირველია უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ილია ჭავჭავაძეც ლიბერალი იყო, ხო, ასე იყო იმ პერიოდისათვის და ყველაზე დიდი ალბათ შეიძლება ითქვას ლიბერალი, ვინც თავისუფლება შემოიტანა და ადამიანის უფლება მოიტანა, ალბათ სწორედ აი ქრისტიანობა იყო და სწორედ აქედან გამომდინარე დროები იცვლება. ის რასაც დღეს ლიბერალიზმი ქვია, იმას მე მგონი უკვე ზღვარს გაცდენილი ნეოლიბერალიზმი, ხო, რადიკალური
ლიბერალური ლიბერალიზმი, სახელების მეტი რა ქვია, ხო? აი ჩვენ სწორედ ის ლიბერალობა გვინდა, რომელიც პირიქით, კონსერვატიზმსაც და ქართულ ტრადიციასაც, ქართულ ცნობიერებას, ქართულ კულტურას და ქართულ კულტურაზე როცა ვლაპარაკობთ, ამას ყველაფერს ნიშნავს, რომ თავისი ეკონომიკა ექნება. ის ეკონომიკა, რომელიც ამას უზრუნველყოფს, სწორედ მარტო საუბარი და მარტო მინდა ვერ იქნება. კულტურას ჭირდება ფული, ჭირდება დაფინანსება და აქედან გამომდინარე უნდა ჰქონდეს მექანიზმები ისეთი შერჩეული, რომელიც აი მიზანს რაც გვინდა შეგვასრულებინებს, იმიტომ რომ ეკონომიკის გარეშე, ფინანსების გარეშე, სამართლიანი გადანაწილების გარეშე იმ სიკეთეების, რომელიც სახელმწიფოშია, ვერც მეცნიერებას განმოვითარებთ, ვერც სწავლა განათლებას განმოვითარებთ, ვერ ჯანდაცვას, ვერც თავდაცვას და ვერაფერს. აი ამას ყველაფერს ჭირდება სწორი მიდგომა, სწორი ეკონომიკური, ასე ვთქვათ, იმ მოდელის შექმნა, რომელიც იმის საშუალებას მოგცემთ, რაზეც ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ. თუ ზარიც შემოუშვათ, ისმენთ. მოგესალმები, ჩემო პატრიცემი ადამიანო. მოგესალმები. მე მინდა გამოვეხმაურო დღეს წელი დღე დინარაზე ლაპარაკობ ტელევიზიებით, რომ დაისაო ვისმენ ტელევიზიით, რომ აპირებდნენო ივანიშვილის და თავობის წევრების დახოცვასო და მთლიანად გადატრიალებასო ლიბერალებიო, როგორც ლაპარაკობ ბატონი დინარაზე. და მოუწოდებს ხალხს, მოსახლეობას, ჩვენ ავარ მშვიდობის პარტია და ჩვენ უნდა დაგვიჭიროთ მხარი. კი ბატონო, ვისმენთ მშვიდობის პარტიასთან? ხალხმა იმიტომ მოიყვანა მოსახლეობამ ეს მთავრობა, რომ მშვიდობა ჩვენდა დაიცვას და მოსახლეობის კეთილდღეობას. აბა იმიტომ მოიყვანეთ, მოგიყვანეთ ბატონებო, რომ ქვენ კარგად იცხოვროთ, კაი ჯიბეები გაიცელოთ, კაი ბუკუნებაში იყვეთ. რატომ არ უნდა გქონდეს ჩვენ მოსახლეობას პენსიონერებს სოციალურად დაუწოთ? რატომ შეცვალეთ ჯანდაცვა? რატომ შეცვალეთ? უკეთესი იყო ვიტო, მაგრამ ეხლა ხალხი ენდურება, აი თავრობას მიმართავს. მე მეკიდე, რატომ არ აქვს მოსახლეობას ნორმალური ხელფასი? აბა 700 ლარი და 500 ლარი თქვენ რატო არ ცხოვრობთ? რატომ არ აქვს პენსიონერებს კარგი პენსია ღირსეული? 500 ლარი რა არის გეყოთებით? 500 ლარი თქვენი ცხოვრება და იგი არ უნდა კონდეს ნებისმიერ პენსიონერს? ან სოციალურად დაუჭერთ, რატომ არ მოკონდეს ნორმალური შემცეობა? თუ კი ქრატელიტადი იმასმა ქლიფელს და კარგად იცხოვრეს და გაუშვა მოსახლეობა ნაციონალები, თქვენ იმიტომ კი არ მოგიყვარათ, რომ ადგილ ჩაგენაცვლებინათ? უკეთესი ცხოვრება უნდა ყოფილიყო. პენსიები 150 ლარი დატოვა სააკაშვილმა. სამაკლეს თქვენ გახადეთ, მალადეთ, მაგარ იმთავრობა ყველ ხალხს. 24 ლარი დატოვა იმან რა ქვია სააკაშვილმა, 48-50 ლარი თქვენ გახადეთ. გადასარევი თავრობა ყველ ხალხს. თქვენ რატო ცხოვრობთ ამ სოციალურ დაუცველობით და პენსიონერის ხელფასებით? რატომ არ ცხოვრობთ? ვეღარი ეკეთე ჩვენ დებილები რა აღშტერებათა პლიტი? თქვენ აღარ ცხოვრობთ გემოვნება და ჩვენ არავარავები ვარ. მოსახლეობას რომ მოუწოდებთ, მოსახლეობას გული უნდა ჰქონდეს რომ ხარი დაიჭიროს. ამიტომ გააზარდეთ საგმოლა პენსიები, რომ პენსიონერს გული ჰქონდეს. თუ გინდათ რომ დაჭერთ, ვერა აგერ მესამე ძალა გამოჩნდა, ხალხი ემხობა მათ როგორც ამ კონსერვატიული და პატრიოტები, საერთოდ შეიძლება დაამარცხდეს. ამიტომ გოლი უნდა მოიქცეს. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. და ნამდვილად, აი ჩანს, რომ ხელთაშორის თვითონ ქართულმა ოცნებამ თქვა, რომ დღესო ამომრჩეველიო, ანუ ამომრჩევლად როცა განიხილავს საქართველოს მოქალაქეებს, ხო? და ამბობს იმას, რომ გაცნობიერებულიო, დიახ გაცნობიერებულია. და ეგ რასაც ქალბატონი ბძანებდა, დღეს არავინ აღარ არის რა მართლაც იმ მდგომარეობაში, რომ ეს მერამდენე დარის, რომ ქართულ ოცნებას უპირებს ნაციონალური მოძრაობა დამხობას მოსვლისთანავე, ჯერ ერთი ყველამ ვიცით, ხო? ეხლა ასეთი მოკლე მეხსიერება შეურაცხყოფას გვაყენებენ და გონიათ, რომ ასეთი მოკლე მეხსიერება გვაქვს. ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ მისი ნაციონალური მოძრაობის დამარცხების მერე და ქართული ოცნების მოსვლის მერე განწყობა როგორი იყო. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ალბათ ბევრსაც შეიძლება ყავდეს, ვიღაცა შეიძლება ძალიან არ უყვარდეს, მაგრამ
შემთხვევაში მე ყავდნენ ადამიანები, რომლებთანაც ერთად ეროვნული მოძრაობიდან მოვდიოდი და ნერვიულობდი, რომ ამ ადამიანებს არა იმიტომ, რომ მათ რაღაცა ჩაიდინეს, მაგრამ რადგანაც ისინი ამ პარტიის წევრები იყვნენ, რადგანაც ისინი იმ ხელისუფლებასთან ასოცირებულები იყვნენ და მათ შეიძლება არ ჩაუდენიათ არც სადიზმი, არც არავის, აკვია პირდაპირ არ ყავდათ მტრები, რომლებსაც შეიძლება მისულიყვნენ და თქვათ შეურაცხყოფა მიეყენებინათ ან ოჯახში მიჭრილიყვნენ, მაინც ფიქრობდი და ზოგიერთებს ურეკავდით, რომ იმ მდგომარეობაში თქვენ ქუჩაში გამოსვლა ეშინოდათ. და ამ პოლიტიკის შედეგად დღესდღეობით ისინი ჩვენ გვეუბნებიან, მათ ხელშია ჯარი, მათ ხელშია უშიშრობა, მათ ხელშია შინაგან საქმეთა სამინისტრო, მათ ხელშია პროკურატურა, მათ ხელშია სასამართლო, თანაც ეს ყველაფერი, რასაც თქვენ წერეთ, ჩანაცვლება მოახდინეს, ხო? და ამის მიუხედავად ჩვენ გვეუბნებიან. ჩვენ გვეუბნებიან, რომ ისინი დამხობას მიპირებენ და მომეხმარეთ იმაში, რომ მე ძალაუფლება შევინარჩუნო. ეს ყველაფერი ხო ყველა ხვდებით, რომ თამაშია. ეს ძალა, რომელზედაც თქვენ გახსოვთ, რომ პირველად იყო სიტუაცია, როდესაც პარლამენტში შესული იყო ნაციონალური მოძრაობა, პატრიოტთა ალიანსი და ქართული ოცნება, ხო? ასე გადანაწილდა არასწორად ჩატარებული არჩევნების შედეგად. და იქაც რას ამბობდა მაშინდელი ხელისუფლება და მაშინდელი პრემიერ-მინისტრი, რომ მე ერთადერთ ოპოზიციურ ძალად განვიხილავ მხოლოდ და მხოლოდ ნაც მოძრაობას. და იმის მერე ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის, რომ ნაციონალური მოძრაობისთვის მიეცათ საშუალება იმისათვის, რომ მათ საფრთხეები შეექმნათ. ვითომ საფრთხეები? იმიტომ რომ კიდევ ამბობ, რეალურად ჩვენ რატო მოგმართავენ და ჩვენ რატო გვეუბნებიან ახლა საკონსტიტუციო უმრავლესობა მინდაო თან? იმიტომ რომ მერე გავასამართლოო. გავასამართლო ნაც მოძრაობა 12 წლის მერე სამჯერ იყვნენ ხელისუფლებაში მოსული. სამი საპარლამენტო არჩევნები ჩაატარეს. დღესაც ეს ჭირდებათ და ამას ამბობენ და იმაშიც გათანხმები. და რატომ უნდა დავიცვათ უკი ისინი მას დამხობას უპირებდნენ? იმიტომ რომ ის საშინელება, ის სადიზმი, რომელიც ადამიანებს ჩარჩენილი აქვთ, თქო, თაობები გაიზარდნენ უკვე. ამ 12 წლის განმავლობაში ადამიანებს აღარც ახსოვთ, ბავშვები მოვიდნენ, ახალგაზრდა თაობა მოვიდა. 12 წლის გახდა ის ადამიანი, რომელიც დაიბადა, ხო? როდესაც ხელისუფლება შეიცვალა. და ისევ იმას გვეუბნებიან, რომ მე იმიტომ ვარ საჭირო, იმიტომ კი არა, რომ თქვენი ცხოვრების დონე ავამაღლო. გახსოვთ, თქვენ იაფ ფულზე იყო ლაპარაკი. იაფი ფული რას ნიშნავდა? იმას, რომ თითოეულ ოჯახს შეძლებოდა არა იმ საშინელი საბანკო ბეგარის ქვეშ ყოფილიყო, არამედ იაფი ფული ჭირდებოდა იმისთვის, რომ განევითარებინა თავისი ოჯახის ეკონომიკა, განევითარებინა მცირე ბიზნესი და ადამიანი ფეხზე მყარა დამდგარიყო. ამას გვპირდებოდა. გვპირდებოდა, რომ ბენზინის ფასი იქნებოდა 1 ლარი ნაკლები და იმის მერე კიდე და კიდე გაიზარდა. და ამას ყველაფერს ხსნიდა, რომ იცი რა, მე ესე მეგონა. ზუსტად ესე ამბობენ დღეს, რომ დღეს საჭირო არის, რომ ჩვენ მოვიდეთ ხელისუფლებაში, რადგანაც ესენი არიან ომის პარტია. და თანაც რას გვეუბნებიან? ადრე იყო, რომ რუსეთის თავდასხმისგან გვიცავდა ქართული ოცნება. ნუ დღეს ამის თქმა ყველა მიხვდა, რომ სისულელია და ისინიც აღარ ამბობენ ამას. იმიტომ აღარ ამბობენ, რომ დღეს რუსეთს თავისი პრობლემები აქვს. მას არც ერთ შემთხვევაში არ ახსოვს, არ აწყობს, რომ კავკასიის მიმართულებით თვითონ კიდე უფრო მეტად გაირთულო სიტუაცია. ანუ რუსეთისგან თავდასხმა არ გველის და ამაში ქართული ოცნების როლი ნოლია, ხო? არაფერს არაკეთებს იმისათვის, რომ შემაკავებელი ფაქტორი იყოს, იმიტომ რომ არ არსებობს ასეთი თავდასხმა, არ შეიძლება რუსეთს აწყობდეს. ანუ კავკასიის მიმართულებით რუსეთმა დაიწყოს აგრესია, მას ამისი არანაირი არც საშუალება აქვს, არც სურვილი აქვს. და ნუ კიდევ ამბობ, ხარკოვთან აქვს პრობლემები და ვერაუღია, მას უნდა მას თავისი გეგმა ჰქონდა, როგორ რა უნდა გაეკეთებინა, საბრძოლო მდგომარეობა როგორ უნდა განევითარებინა იმის მიმართ უკრაინაში, დასავლეთის მიმართულებით. და დღესდღეობით კი აქვს შეტევები უკრაინას, რასაკვირველია, დღეს უტევს რუსეთი და არა პირიქით, რასაც ამდენი ხნის განმავლობაში გვეუბნებოდნენ, მაგრამ ეს სრულებითაც არნიშნავს იმას, რომ მას რატომღაც მოუნდეს კავკასიის მიმართულებით კიდევ უფრო მეტ, ასე ვთქვათ, შარში გაეხვეს. ეხლა ახალი ფორმულა შემოგთავაზეს. ახალი ფორმულა რა არის? ეს მოსული ხელისუფლება დაიწყებს ომს, იმიტომ რომ ესენი არიან ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებული, შტატებს არა პირდაპირ, მაგრამ გლობალური ომის პარტიის შეკვეთა შეასრულებენ და დაიწყებენ ომს. და ამერიკის შეერთებული შტატები, კარგი, რუსები ჩათვალეს, რომ თლად დაწყობილები არ არიან. ახლა ამერიკის შეერთებული შტატები რას ფიქრობს? სამ დღეში დამთავრდება ეს ომი და იქნება ყველაზე რთული სიტუაცია ის, რომ დღესდღეობით საქართველოს თავის სუვერენიტეტს ინარჩუნებს მაინც,
ასეთ შემთხვევაში სამ დღეში დამთავრებულ ომში ვის ხელში გადავა კავკასია? ანუ ამერიკის შეერთებულ შტატებსაც არცეთ შემთხვევაში არ აწყობს, ხო აქ რომ მიმოხდეს? ამიტომ რატომ გვატყვილებენ? ერთი მიზანია მხოლოდ, შეინარჩუნონ ის ძალაუფლება, რომელიც რასაძლევს მათ, აი რასაც ქალბატონმა ჩამოთვალა. კარგი ცხოვრება იმ 3%-მა. აი სააკაშვილის დროსაც ელიტა ყალიბდებოდა. ელიტა რას ნიშნავს? ადამიანები, რომლებიც ასე მიაჩნიათ მათ, სინამდვილეში ელიტა რას ნიშნავს? ეს კიდე ცალკე თემაა. მაგრამ მათ მიაჩნიათ, რომ აი არისტოკრატიის, ანუ იმ ადამიანების, რომლებიც ელიტა, ესენი თვლიან, რომ ფულიანი ადამიანები უნდა იყვნენ ეს ელიტა. განათლება როგორი აქვთ, ინტელექტი როგორი აქვთ, ეს კი არა მთავარი. მთავარია ფული კონდეთ. და ეხლა ახალი ელიტა მოდის. ამ ახალ ელიტას არავითარ შემთხვევაში არ უნდა, რომ ძალაუფლება დაკარგოს, იმიტომ რომ ჩვენს ფულს აკეთებენ კი არა. ჩვენს ფულს, ჩვენი ფული მიაქვთ და ჩვენ საქმეს აფუჭებენ თან. ეს ფული ხო რისთვის იყო გამოყოფილი? ეს ფული გამოყოფილი იყო სწორედ რასაც ვლაპარაკობთ ჩვენ, ეკონომიკური განვითარებისათვის, ინფრასტრუქტურის ჩამოყალიბებისათვის, სკოლების აშენებისათვის. აი ამ ფულს, რომელიც ჩვენ მოგვაკლეს, ის საქმეები არ გაკეთდა და დაიკარგა და თან ჩვეულებრივად ამობენ. 600 მილიონი გახსოვთ, როცა იყო დანაკლისი კვირიკაშვილის ხელისუფლების დროს და იმას რა ქვია, ფუჯას რო ვეძახთ ეკონომიკის მინისტრს. იქიდან მოყოლებული რამდენ ზე იყო ლაპარაკი და რამდენზე ვიცით, რომ ფულია დაკარგული, თანაც ამას პროკურატურა ამბობდა. და ბიძინა ივანიშვილი როგორ თulis? მაისი ლარი რომ მოიპარონ, თავის ნათესავს არ პატიობდა. და ყველამ კარგად ვიცით, რომ საჩხერეში გზის გაკეთებაზე ნათესავი დაიჭირა, იმიტომ რომ გზაში ფული მოიპარა. როცა მის ფულს იპარავენ, ის ძალიან მკაცრია. როცა მის ფულს ეხებიან, ის ყოველთვის ცდილობს, რომ ის ფული უკან დაებრუნოს. და გახსოვთ პირველი 70 მილიონი სააკაშვილის ხელისუფლება, როცა ართვა, აი არჩევნების დროს რო იყო, პირველი რაც გააკეთა ეს ფული დაებრუნა უკან. მე ამას რატო ვამბობ? მე არა ვარ უმადური ადამიანი, მაგრამ მოიცა, შენ ფულს როცა იცავ გავიგე, მაგრამ როცა ჩვენ ფულზეა ლაპარაკი, ეს ჩვენი ფული შეიძლება ისევ თქვენმა ადამიანებმა, იმ ადამიანებმა, რომლებიც თქვენს ბანაკში არიან, ისინი რომლებიც თქვენ არაზრუს არაფერში არ გეწინააღმდეგებიან, მათზე თუ გადანაწილ და არაუშავს, ხო? თქვენ ხო არ მოგაგდათ? იქ ერთმანეთში ვერ გაიყვეს, ესე გამოვიდა. და რატომ აიღეთ იმ HR-ის ფუნქცია, პოლიტიკური HR-ის ფუნქცია, რომ მხოლოდ თქვენ უნდა წყვეტდეთ, ვინ უნდა იყოს პოლიტიკაში, რომ მხოლოდ თქვენ უნდა არჩევდეთ იმ პოლიტიკოსებს, რომლებიც თქვენ მოგწონთ. და ეს თქვენ მოწონებული პოლიტიკოსები მე ხანდახან აღარ მოგწონთ, უშვებთ, მაგრამ უშვებთ იქიდან გამომდინარე იმ განწყობით, ის კი არა, რომ სამართლიანობის პრინციპით რაც მოიპარა, ის მაინც დააბრუნოს. არა, ასე თუ ისე თქვენი ფული ხوار მოიპარა. აი აქედან გამომდინარე ეს ადამიანები სადამდე უნდა იყვნენ და როგორ უნდა იყვნენ ეს ადამიანები დიდხანს, ასე ვთქვათ, ძალაუფლებაში და ჩვენ თურმე მადლიერები უნდა ვიყოთ, რომ სააკაშვილი რახან არ არის და მისი სადისტები არ არიან, კი ბატონო, ესენი ავიტანოთ. ამათი პოლიტიკური მართლობა მოსულა, ხო, იმითი რომ პოლიტიკური არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, პოლიტიკური არის სასამართლო, პოლიტიკურია. ამას ხომ ზღაპარს არ ყვებით? ჩვენ გუშინ წინ ვიყავით ჩასული მასში ბათუმში, იმის გამო რომ სასამართლომ, საკონსტიტუციო სასამართლომ მეოთხე წელია დაწყებული და პასუხს არ იძლევა. პასუხს იმისაც, რომ გადაწყვეტილება, რომელიც ორ თვეში უნდა მიეღო, იმიტომ რომ ყველაფერს, ყველა სასამართლო გადაწყვეტილებას მოგეხსენებათ, აქვს თავისი გონიერ ჩარჩოებში უნდა იყოს, ხო? რა აზრი აქვს სამართალს, რომელიც მერე ვეღარ შესრულდება? სამართალი თუ არ დადგა და სინამდვილეში ადამიანმა, რომელიც სამართალს ეძებს, ეს არ იგრძნო, ის ადამიანი თუ გარდაიცვალა, თუ იმან, რა ქვია, სამართლის დავის საგანი მერე უკვე აქტუალობას კარგავს და აზრი აღარ აქვს, არანაირი ფასეულობა აღარ არის, ასეთ შემთხვევაში რა თმინდა ასეთი სამართალი, ხო? ამას რატო მომობ? ასე ხდება ძალიან ბევრგან. თითოეული თქვენგანი ეხება ხოლმე ამ უსამართლობას, ხო? აქედან გამომდინარე, ასაც აი ჩვენ ახლა რისთვის გვინდა ეს მესამე ძალაზე როცა საუბარი, მესამე ცენტრზე. ასეთი მესამე ცენტრი შეიძლება მანდამაინც მარტო ჩვენ ვართ ესეთი არა, მაგრამ თვითონ ვერასაც აღიარებენ, ხო? დაახლოებით ამბობენ, ქართული ოცნებას გავყვეთ, 35% არისო დღევანდელი ნაციონალური მოძრაობის და მასთან, ასე ვთქვათ, აფილირებული იმ პარტიებისა, რომლებიც არიან ან მის წიაღში წარმოშობილი, ან ყოველ შემთხვევაში მათ იდეოლოგიასთან ახლოს არიან. 40-ა, მაგრამ 35-ია, რომელსაც აიღებენო. ანუ ის 5% არჩევნების იმით ითulis, ხო? იმ 5%-ს მე რე გაიყოს ორი, ასე ვთქვათ, ის პარტია, რომელიც ბარიერს გადალახავს ასეთულიან. ისინი და აქედან გამო
მომდინარე ჩათვალეს, მაგრამ ნახევარი იქედანაც მიაქვს და როცა ისინი ადიან საკონსტიტუციო უმრავლესობაზე. დანარჩენი პოლიტიკური ძალა არ არსებობს. და სინამდვილეში მათი ყველაზე მაღალი რეიტინგი რაც იყო ეს იყო 35-40%. როცა ყველაზე მაღალი რეიტინგი ჰქონდათ და დღეს როცა ასეთი სიტუაციაა, ხო ისინი ხოთვლიან დაუტოვოთ თქვათ მათაც დაახლოებით ის 35-40%. აი დანარჩენი ადამიანები ვინცა ვართ, ვინც არც ერთი გვინდა და არც მეორე გვინდა. ეს ამხელა რაოდენობა, ხო? რეალურად რო ავიღოთ სინამდვილეში ჩვენ გამოვდივართ ის 40%, რომელიც 40 მე ამასაც ფიგურალურად ვიძახი და შეიძლება მეტნიც ვართ. ის ვისაც არც ერთი გვინდა და არც მეორე გვინდა, მაგრამ ვერ მოвахერხეთ, რომ ეს გადავაქციოთ ერთ ძალად. ვერ მოвахერხეთ ის, რომ ადამიანებს შევთავაზოთ, რომ აი ჩვენ დავიწყეთ ამის გაკეთება, მაგრამ ვერ მოвахერხეთ იმას გულისხმობ, რომ ის 40% მთლიანად რო ათვისებული იყოს, მაშინ რეალურად სწორედ ის ადამიანები, რომლებიც ერთსაც და მეორე ძალასაც სინამდვილეში დააბალანსებენ და გააკეთებინებენ იმას, რაც საქართველოს ჭირდება, რაც საქართველოს მოსახლეობას, მის მოქალაქეებს ჭირდება. როდესაც არის საუბარი ჯანდაცვაზე, მე ამას ვამბობდი ერთი პერიოდი, როგორ შეიძლება დავუკარგო ივანიშვილი ხელისუფლებაში რომ მოვიდა, ჯანდაცვის სისტემა იმდენად გამართული იყო, რომ თითოეული მოქალაქე, რომელსაც პატრონი არ ყავდა, ხო, დაცული იყო, იმიტომ რომ რეალურად სადაზღვაო სისტემა იყიდა ხო ამპულს. აქედან გამომდინარე და შეიძლება ადამიანი არ მოკვდებოდა ქუჩაში. დღეს ადამიანებს ჩვენ ხედავთ, რომ ჯანდაცვის სისტემას უკვე ძალიან ბევრი პრობლემა აქვს. კი, ცდილობ შეიძლება დღევანდელი ჯანდაცვის მინისტრი არც იმას არ დაუკარგავს, ცდილობს ჩანს კიდევაც, რომ აქტიური ადამიანია და ცდილობს რაღაცები გაასწოროს, მაგრამ სისტემა ასე არ გასწორდება. მას ფუნდამენტია გასასწორებელი. ფუნდამენტშივე იყო საჭირო თანხების მობილიზაციაზე როცა ლაპარაკი. ჯერ სააკაშვილმა დაიწყო და შეიძლება ითქვას, რომ გააპრავას რასაც ეძახიან, რომ ბიუჯეტში შემოვიდა ის ფული, რომელიც არის ვაჭრობიდან, იქნება ეს ასე ვთქვათ წვრილი ბიზნესიდან, მაგრამ ენერგეტიკაში რაც ფული იყო, ის ფული ისევ ისე დარჩა. და ჩვენ არ ვიცით, ბაქო ჯეიჰანის შემოსავალი წილობრივად რამდენია ბიუჯეტში. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით წილობრივობაზე როცა ლაპარაკი, რამდენი რაოდენობის გადის სინამდვილეში და ამის აღრიცხვაც არ ხდება. იქიდან გამომდინარე ასევე წიაღისეული, რომელიც გადის, ოქრო, რომელიც გადის. ბიუჯეტში როგორ არის ეს ყველაფერი ასახული? და რამდენად შეიძლება, მე კიდევ ვამბობ იმასაც, ასევე არ უკარგავ, როდესაც 51%-ზეა საუბარი ანაკლის სპორტზე. ესეც პოლიტიკა. ანაკლის სპორტი პორტი არ არის, ისევე როგორც ბაქო ჯეიხანი მარტო მილი არ არის. ანაკლის სპორტი ეს არის, შეიძლება ითქვას, მართლაც საქართველოს მომავალი, იმიტომ რომ რეალურად ანაკლის სპორტი პორტიდან არ განისაზღვრება მარტო. ანუ ისევ ემატება იმ ბაქო ჯეიხანს, ემატება, რომ საზღვაო ტვირთები, კასპია და ამის შესახებ ჩვენ 2-3 წელია უკვე ვლაპარაკობთ, ამას დიდი აღმოჩენა არ ჭირდებოდა, აქეთკენ მიდიოდა და ას ფუნქცია ჰქონდა სწორედ საქართველოს და ამას ნუ რავინ უნდა იბრალებს? შეიძლება რაღაცა შეაფერხო, შეიძლება რაღაცა დააჩქარო, მაგრამ ის რომ შენ შეცვალე და შენ მოიტანე, კიდევ ამბობ, შევარდნაძეც ვერ მოიტანდა ამას, რომ არა რეალური, ასე ვთქვათ, რო არ ყოფილიყო ამისი საფუძველი და საქართველოს ფუნქციონალური, კავკასიაში საქართველოს რა ფუნქციაც არის, ამას დიდი აღმოჩენა არ ჭირდებოდა. ჭირდება მხოლოდ წესიერი ადამიანები. ზუსტად ესევე ანაკლის სპორტიც, ხო? 51% ოღონდ ეს მომავალია. და დღეს რაც არის, და დღეს რაც ფული ტრიალებს, და დღეს რაც ფოთში იტვირთება და გადის, ის რომ თურქეთი იყო ჰაბი, იმისი, რა ქვია, რუსული ნავთობისა და გაზის. და საქართველოში ცოტა, მაგრამ გადის და მთელი ამბავი იყო, ამაზე ატეხილი გახსოვთ, ამერიკიდანაც კი იყვნენ სახელმწიფო დეპარტამენტიდან ჩამოსული და შემოწმებების მერე ყოველ შემთხვევაში ისინიც ხედავენ იმას, რომ რასაკვირველია, საქართველოს მაშინ უნდა ჩაკლა ეს ქვეყანა, ხო? რომ რუსეთს, რა ქვია, სანქციებს რომ მივერთებოდით, ელემენტარულ ჩვენი ეკონომიკა აღარ იქნებოდა, ხო? მაგრამ თუ ერთი მიხეილ სააკაშვილი დაექანა და ყველაზე დიდ აგრესიულ ძალას რუსეთს ვერაიცილა, როგორც ამბობს, ომი ვერაიცილა და ომში შევედით, მეორემ ასევე ყველაზე დიდ ეკონომიკურ და სამხედრო პოტენციალის ხოლმე ქვეყანასთან დაპირისპირებაში უნდა შევსულიყავით? ჩვენი ფუნქცია ხო რასაც ამბობს სინამდვილეში, რომ ის იძახის, რომ აი ერთ წელიწადში იქნება ის, რომ ჩვენ ევროპასთანაც, ამერიკის შეერთებულ შტატებთანაც, რუსეთთანაც, ჩინეთთანაც გვექნება ნორმალური ურთიერთობა და ვერ შეძლებს, თორემ რასაკვირველი ეს არის ფუნქცია და ასე უნდა იყოს საქართველო. ზვიად გამსახურდიადან დაწყებული დღემდე ეს ფუნქცია აქვს საქართველოს. ოღონდ ხელისუფლებებმა ვერ შეძლეს, ისევე როგორც ვერ შეძლებს ბიძინა ივანიშვილი ის, რასაც პირდება იმას. ვერ შეძლებს, იმიტომ რომ აი ესენი ამ ხელისუფლებასთან ესენიც მართლები არიან. მართლები იმაში არიან, რომ მართლაც, აი რაც ჩვენ ვილაპარაკეთ, არც ერთი პირობა შესრულებული არ არის. არც იაფი ფული, არც ეკონომიკა, არც პერსპექტივა. ადამიანები აქედან გაქცევის გარდა პერსპექტივაში ხედავენ და ადამიანი თვლის, რომ შვილმა თუ მოახერხა, რომ უცხოეთში სწავლა
სწავლა გააგრძელა და მერე იქ დარჩა და იმუშავა, ეს უკვე ნიშნავს, რომ პერსპექტიულია ეს ადამიანი და უკვე წარმატებულია. ამ ქვეყანაში კი არა, სადღაც სხვაგან უნდა გავიდეს ჩვენი ინტელექტი, ჩვენი სამუშაო ძალა, ის დემოგრაფიული ძალა, რომელმაც შვილები უნდა გააჩინოს ამ ქვეყანაში, საზღვარგარეთ უნდა გარბოდნენ. და ეს არ არის სიმართლე. იმან რომ არ თქვას, რა ქვია, ჩვენ არ ვიცით, ნაცმოძრაობამ ჩვენც ვიცით, რომ ეს ესეა. და ორივე ერთმანეთის შეფასებაში ორივენი მართლები არიან. ორივენი ერთმანეთს რომ აგინებენ, ორივენი მართლები არიან, მაგრამ ჩვენ რა დავაშავეთ? იმ ვებერთელა, ასე ვთქვათ, მოქალაქეებმა, მოსახლეობის ამ დიდმა ნაწილმა, რომელიც ამ ორი სჭიდაობას უნდა უყურებდეთ და თან ერთიც ამბობს, რომ მეორეზე მემოვალ ხელისუფლებაში იმას დავიჭერ და გავანადგურებ, იგივეს ამბობს, ის საწინააღმდეგოს რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის ერთიც და მეორეც, როცა ესენი ორივენი სინამდვილეში ჩვენს ხარჯზე ცხოვრობენ, ორივენი სინამდვილეში ქმნიან სტრუქტურას, რომელიც ფაქტიურად მხოლოდ და მხოლოდ მათთვის არის, მათი აი ამ რაღაც გარკვეული წრეებისთვის და არა ჩვენთვის და არა ჩვენი შვილებისთვის. ხო, მათ პერსპექტივა, ჩვენ ხო ამას ვფიქრობთ უდიდესი ნაწილი კი, მაგრამ ამ პერსპექტივობაში რა უნდა გავაკეთოთ? სად გავუშვათ შვილი? როგორ გადავარჩინოთ იმას, რომ მას ნორმალური ცხოვრება ქონდეს? და ეს მეუნება, რა ქვია, დღევანდელი ხელისუფლება, რომ თურმე აგერაც დინარაძე გამოდიოდა და ამბობდაო, რომ თუ აგერ დამხობას მიპირებინო. და დასამხობი არა ხარ. არა ხარ დასამხობი, ასე მდგომარეობამდე რო საქმე მიიყვანო, რომ თურმე ნაცმოძრაობის დასამხობი ხარ და ჩვენ უნდა გიშველოთ? და ჩვენ რატომ უნდა გიშველოთ, იცი? იმიტომ რომ მე ისევ ჩვენ ვპარსო. და თან იმის არ იყოს ლუდოვიკოს, მან უთხრა, რა ქვია, თავისმა კარდინალმა, რომ უკვეო, ჩვენო მატყს კი აღარ უკრეჭავთო ამ მოსახლეობას ჩვენსასულ, უკვე ტყავს ვაძრობთო, ჩვენ უკვე ტყავიც აღარ დაგვჭა. ტყავიც აღარ აქვს დარჩენილი მოსახლეობის უდიდეს ნაწილს. ელემენტარული რაღაცები აკლი ადამიანებს. ელემენტარული ის, რაც შეიძლება ითქვას, რომ მართლაც 21 საუკუნეში როგორ შეიძლება ადამიანს რომ ასეთ მდგომარეობაში აცხოვრებდე, რომ ადამიანებმა დაიწყეს უკვე ისევ ნაგვის ურნებთან მისვლა და იქ საჭმლის და საკვების და ტანსაცმლის მოძებნა. არ გცხვენიათ ასეთ ქვეყანაში გინდა და კიდე მართვა გინდა და კიდე საკონსტიტუციო უმრავლესობა გინდა? დაიწიეთ რა. დაიწიეთ, იმიტომ რომ თქვენ არ ახართ, ვერ შეძლეთ, იმიტომ რომ ესენი დაგამხობენ მართლა. მართლა დაგამხობენ, იმიტომ რომ კიდევ ამბობ 40%-იანს, თუ კი 100 ამბობ, რომ 40%-ია ჩემი მოწინააღმდეგე. 40%-ია ის ლიბერალი, რომელიც არის თურმე სხვა ქვეყნის აგენტიც. 40%-ს ამ ფორმით უპირისპირდები და ასე გინდა რომ მოუგო? ის რასაც აკეთებ, ის რაც იმ გამოსვლების დროს რა ვნახეთ, ხო? რამე ისეთი სიახლე გავიგეთ, ერთადერთი სიახლე გავიგეთ, რომ თურმე არ შეიძლება ამათი მოსვლა და კიდევ ამბობ აბსურდია ეგ. ამერიკის შეერთებულ შტატებს არჩერ შემთხვევაში არ აწყობთ ომი რუსეთთან საქართველოს ტერიტორიაზე. იმიტომ რომ სამ დღეში დამთავრდება ეს ომი. არავინ არ არის დეგენერატი, სამ დღეში დამთავრდა ეს ომი. და რამოდენიმე ქვეყნის პრეზიდენტი იყო ჩამოსული გაეჩერებინათ. ანუ კარგად იციან, ხო? ისე ძალიან არ უჭირს რუსეთს, რომ აქ ომი დიდხანს გაგრძელდეს. ის კი რა, უკრაინის ომზეა უკვე ლაპარაკი, რამდენ ხანში უნდა დამთავრდეს და თანაც აწყობ თუ არა ეს დამთავრება, თან ორივე მხარეს. ორივენი ხო ხდება, ორივე მხარე ხო სინამდვილეში მხარე, ამ შემთხვევაში უკრაინას არ გულისხმობ მხარეთ, მე მხარეთ გულისხმობ მთელი დასავლეთს. ხო, ყველა მხოლოდ ვიცით, რომ სამხედრო ეკონომიკის აწყობისთვის კეთდება ეს ყველაფერი, რომ ჩხუბი და ეს ომი მოზომილია, რომ ამ ომში გარკვეულ წილად მაინც და კიდევ კარგი, რომ ცივილური ფორმებით მიმდინარეობს შედარებით, აი თუ არ ჩავთulit ხოლმე ხანდახან იქ სამავთყოფოების და მშვიდობიანი მოსახლეობის, ამას იმიტომ ვამბობ, რომ შეხედეთ ცოტა უფრო აგერთ აღმოსავლეთის მიმართულებით რა ხდება გაზა სექტორში, ხო? სადაც რაულ მიმიდის და რა მსხვერპლია მშვიდობიანი მოსახლეობის. და იქაური ომი შედარებით შეიძლება ითქვას, რომ არის კონვენციური ომი. და აქედან გამომდინარე, იმ კონვენციურ ომში თვითფრინავები ჩაერთვებიან, არ ჩაერთვებიან, ასე უყურებთ და ყველანი ხედავთ ამას და გვატყვილებენ, ხო? დეგენერატები გონი ვართ, გონება ჩლუნგები გონი ვართ, რომ თუ არა ეხლა მე ესენი მოვლენ, ესენი ომს დაიწყებენ და სადამდე უნდა გვატყვინონ და სადამდე უნდა გვაშინონ ესე, ხო? მე ამას იმიტომ ამბობ, რომ იმ ის 40%, მინიმუმ 40, თორემ მე ვფიქრობ ნახევარიცაა, რომელსაც არც იცის, რომ არც ომი იქნება, იცის, რომ ამ ქვეყანაში არც ერთის და არც მეორეს მოსვლა და მარტო დაავტოვება არ შეიძლება. და თulis იმას, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს თანდათანობით, დავიწყოთ ამ საფუძვლის შექმნა და ჩვენ დავიწყეთ, შევძელით იქით ამ ხარესაც. კი ბატონო, ჩვენთვის შეიძლება ითქვას, რომ იქ 40%-ში თუ 50%-ში იქ ვინ ვის ბლოკს როგორ აკეთებს, ვინ ერთიანდება, ვინ მსხვილდება, ვინ რას ნაკლებად ვიცით, თუმცა ამასაც გთხოვდით რა, რადგანაც მოწინააღმდეგეა, ნებისმიერი მოწინააღმდეგე უნდა იცოდე, უნდა იცოდე შიგნით რა პრობლემები აქვს, უნდა იცოდეს რა დაჯგუფება, რატოა. ელემენტარულია, მტერთან როცა გიწევს, თუ მტრად მიგაჩინა, ჯერ ერთი მე მტრად საქართველოს არც ერთი მოქალაქე არ მემაჩინა.
არც ერთი მოქალაქე, იმიტომ რომ კიდევ ვამბობ, ჩვენ ცივილიზებული ქვეყანა ვართ და ცივილიზებული არა მარტო იმ ქრისტიანული ქვეყანა ვართ. ეს ქრისტიანობა, ის ცივილიზაცია, ის ჰუმანიზმი და ძალიან ძნელია რასაკვირველია გაგება იმისი, გიყვარდეს მტერი შენი. ძალიან ძნელია, ვიცი, ამის პრაქტიკაში გატანა, მაგრამ თეორიაში რახან არსებობს უკვე ამან გადაატრიალა და შეცვალა და ჰუმანური გახადა სამყარო. ასე რომ იქ მტერი არც ერთი არც ბიძინაა ჩემთვის მტერი და არც ააკაშვილი. ჩემთვის მტერი შეიძლება იყოს ის გარემო, რომელი გარემოც და ის სიტუაცია, რომელი სიტუაციაც იმ ადამიანებთან, იმ ადამიანების ხელით, რომ ჩემს ქვეყანას მართებს. ჩემს ქვეყანას რაც დაემართა, იმიტომ რომ ამ ქვეყანას შეეძლო ბევრად უფრო ძლიერი ეკონომიკით ყოფილიყო. იმიტომ რომ არასწორად ნაწილდებოდა ის შემოსავალი და ის სიკეთეები, რომელიც ჰქონდა. აქედან გამომდინარე, უნდა მოვიდეს ის ადამიანები და მოვიდეს ის ძალები, რომლებსაც ელემენტარულად განაწილება იმ სიკეთისა შეიძლება, კონტროლი შეიძლება. თორე რასაკვირველია, მე არ ვიძახი ისინი გავყაროთ, დავიჭიროთ, ისინი მას რა ქვია, ჩავალპოთ ციხეებში, გინდა ერთ მხარეს და გინდა მეორე მხარეს. მაგრამ სამართლიანობა უნდა იყოს. ადამიანმა უნდა იგრძნოს, რომ გუშინ რო ვიღაცა ვებერთელა ფული მოპარა და დღეს ის თავის შვილს და შვილიშვილს უზრუნველყოფილ ცხოვრებას აი მოპარული ფულით, აი მის თავისი შვილის მოპარული ფულით რო აკეთებს, რასაკვირველია მექანიზმები იმისი უნდა დაიდოს, რომ სამართლიანობა აღდგეს და გადანაწილდეს სწორად ის ქონება. ჩავალპოთ გინდა თუ არა ციხეში, არა, მაგრამ ადამიანმა უნდა იგრძნოს, რომ დაიჯება. დღეს არავინ არ გძნობს, რომ დაიჯება. მიშას გაკეთებულს იმაზე გახსოვთ თქვენ, რომ ფაქტიურად გიგი უგულავა დაიჭირეს იმაზე, რომ მან ფულის ბიუჯეტი, რომელიც ჩვენი ფული იყო, გადაანაწილა თავის ასე ვთქვათ პარტიულ აქტივზე. და როცა ადამიანს ამაზე იჭერ, შენ რო ორჯერ მეტ ფულს დახარჯავ, მე იგივე პარტიულ აქტივზე სიპებს და აიპებს შექმნი და ის იგივეს გააკეთებ, მე უკვე მოიშალა უკვე სად სიკეთია და სად ბოროტება, სად გადის ზღვარი სამართლიანობის, სად რა შეიძლება, ხო, ამას რომ მოშლი, ხო, და მე იმასაც ფიქრობ, რომ ხვალე ვინც მოვა ხელისუფლებაში, ხომ იგივე უნდა გააკეთოს. რატო უნდა გააკეთოს იგივე? იმიტომ რომ ისიც ხომ მოიპარავს. ეს ხომ უნდა დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ. ეს ბორბალი, რომელიც მუდმივად ასეთრიალებს, ხომ უნდა გატყდეს ერთხელ და სამუდამოდ? ხომ უნდა იგრძნონ ადამიანებმა? და თან ჩვენ ხო არა ვართ პირველები, რომლებიც ამას გავაკეთებთ? შეხედეთ ქვეყნებს, რომლებშიც ჩვენი შვილები გარბიან, ჩვენი დები გარბიან, ჩვენი დედები მიდიან და მუშაობენ იქ იმისათვის, რომ მე ორი კაპიკია გამოაგზავნონ. როგორ შეძლეს მათ? როგორ გააკეთეს ეს ყველაფერი? ის ევროპა მარტო ცუდია, ცუდიას დახელი, იმიტომ LGBT. იმ ევროპაში LGBT ერთი ვინც იქ არის ჩასული, ერთი კითხეთ რა ვინმეს რა. ვინმე შეუწუხებია სადმე რამეში? ის რომ ამ ქვეყანაში ამის გაკეთება არ შეიძლება და იმიტომ რომ იმ გეოგრაფიულ არეალში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ და ამის შესახებ სხვათა შორის უკვე დაიწყეს ლაპარაკი, მაგალითად პოლონელები უკვე ამბობდნენ, რომ ამერიკელებმა უნდა გაიგონ, რომ ჩვენ ყავს რუსეთი, რომელიცგანაც საფრთხეები გველოდება და ამიტომ უნდა გაითვალისწინონ ბევრი რამე, რაც მათ სურთ, შეიძლება ისე ვერ გააკეთოს ევროპამ. ეს რას ნიშნავს? ევროპაც იგივე ჩოულებრივად ხდება, რომ რაღაც რაღაცები მათაც თავისია გასაკეთებელი ისეთი, რომელიც განსხვავდება ამერიკის ინტერესებისაგან. და ამას დიდი ხანია ვამბობდით ამ ტელევიზიაში, ვინც მისმენდა, რომ რუსეთი სანამ ამბობს, რომ ევროპა ერთიანია და ევროპასთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატები და თვითონ არ ყოფს მათ. თვითონ უნდა გაყოს, თვითონ მე უნდა გაეკეთებინა, როგორც იქნა დაიწყო ამის გაკეთება. ისევე როგორც აქ ვამბობ, ამერიკისთვის ჩინეთი და რუსეთი ერთ სიფრთხეში მოიაზრება, მაგრამ ჩვენთვის ყوار მოიაზრება ეს. ჩემ პროამერიკელი თანამედროვე მოქალაქეებს ვეუბნებით, რომლებიც ამერიკის ინტერესების გატარებაზე ფიქრობენ, მხოლოდ არ ფიქრობენ საქართველოს რა ჭირდება. შეიძლება რომ შენც იგივე დაინახო, რუსეთი და ჩინეთი ერთ და იგივეა, იმის გამო რომ ამერიკელისთვის ერთ და იგივეა, იმიტომ რომ ამერიკულ კურსს არ ატარებს. მე ხო ჩემი კურსიმა გასატარებელი ამ ქვეყანაში. რაღაცას ისე ხო ვერ გავაკეთებ, როგორც სწორედ მათ რომ უნდათ ისა. თუმცა რა თმინდა, მე ამერიკელი არ ვიცი, რომ სასამართლო სისტემა დამოუკიდებელი უნდა იყოს. ვიცი, ეს ძალიან კარგად. არ ვიცი, რომ პოლიტიზირებული არ უნდა იყოს პოლიცია. ემის არ იყოს ვანო მერაბიშვილზე მითხრა ერთმა, რომ ხო შექმნაო შინაგან საქმეთა სამინისტრო, ჩამოყალიბდა პატრული იყო რაღაც. კი, შექმნა და გააკეთა მართლაც. ამას ხო რეალურად ჩვენ ხო ყველა ვხედავთ, მაგრამ მე რითი დაამთავრა და რა დაიწყო? გახსოვთ თქვენ, როდესაც სპეცნაზი და ეს ბადრის რა და იგინებოდნენ? რა პოლიციელი საქმე იყო პოლიტიკა? რა პოლიციელის და რა სამხედრო საქმეა პოლიტიკაში? რა ხდება? ის სახელმწიფოს იცავს. იქ პოლიტიკა აღარ უნდა ეკარებოდეს. და დღევანდელ სიტუაციაში, როდესაც პოლიციელები ხაბეიშვილი მომწონს არ მომწონს ხო არ არის, გამოიყვან პარტიის ლიდერს, პარლამენტის წევრს და გახეთქავ ცემაში და ვიღაცა ეტყვის არ არის გასალახი. როგორც კი ადამიანი ამას იტყვი გასალახია, ხვალ შენს გაგლახავენ ეგრე. ხვალ შენც მოგდგებიან, იმიტომ რომ შენც ვიღაცას მე აღარ მოეწონები რა.
აქედან გამომდინარე, რა ეს ყველაფერი ხო შესაძლებელია. ხო უნდა მოვიდეთ, ხო უნდა დავჯდეთ, ხო უნდა საბოლოო ჯამში სამართლიანობაზე როცა ვლაპარაკობთ. პასუხი აგოს, გააკეთოს როგორც პასუხი აგოს მთელი სიმკაცრით, არა, ჰუმანურად უნდა ვაგებინოთ პასუხი, იმიტომ რომ ხვალზე შეცდომა შეიძლება ნებისმიერს მოუვიდეს. ჩვენ შვილებს შეიძლება მოუვიდეთ და რასაც შვილს პატიობ, იგივეს თუ არ პატიობ, სხვის შვილს არა ხარ მართალი. თუ შენ შვილს აპატიე, ესე იგი ნიშნავს, რომ სხვასაც უნდა აპატიო. სხვისი შვილი ხო შვილია. ასე არის ის ვებხვიდა მოყმე, ასეა დაწერილი. ჩვენ ხო იმ დიდი კულტურის ერი ვართ, რომელსაც მართლაც გააზრებული გვაქვს ბევრი რამე. მართლაც ვიცით რა, ვებხვის ტყაოსანი მარტო ტარიელის სიყვარული ხო არ არის, ავთანდილის ვალდებულებაა. იქ ბევრი რაღაცა ისეთი, რომელიც სკოლაში ბავშვებს აღარც ვასწავლით. საბჭოთა პერიოდში რო ვასწავლით, იმაზე უარესი გახდა ქართული ლიტერატურის სწავლება, ქართული ისტორიის სწავლება. და ამ ყველაფერს თუ მოუშლით, უნდა ვიცოდეთ სოფლიოში რა ხდება, რასაკვირველია. რასაკვირველია, აუცილებელია ვიცოდეთ, იმიტომ რომ სოფლიო ისტორია, სოფლიო განვითარება პირდაპირ გავლენას ახდენს ჩვენი ქვეყნის განვითარებაზე, ჩვენი ქვეყნის ბედზე, ჩვენი ქვეყნის ხვალინდელ დღეზე, ხო? და აქედან გამომდინარე, ფიქრობ რომ არის ეს ძალა. თითოეული ჩვენგანი ხო ფიქრობთ ამას, რომ შეგვიძლია მართლაც რა ერთიც და მეორეც გავწიოთ რა ბოლოს და ბოლოს რა. ხო შეგვიძლია რაღაც რაღაცებზე რაღაცას ფეხი გადავაბიჯოთ იმაზე, რომ აი ის არ მომწონს, იმიტომ რომ ესე იყო. მესმის. სად იქნება ეგეთ იდეალური ადამიანები? რატომ გონიათ რომ პოლიტიკაში იდეალური ადამიანები იქნებიან, მაგრამ აქ ადამიანები უნდა იყვნენ. აი ადამიანობას რომ კარგავენ, ეგ არის პრობლემა. და ეს პრობლემა არა მარტო ნაცმოძრაობის დროს და არა მარტო შევარდნაძის დროს, დღესაც დგას ეს პრობლემა. ჩვენ უბრალოდ არ გვინდა იმის გამო ამის დანახვა, რომ უბრალო შემთხვევაში ფიქრობთ, რომ კი მაგრამ ამ კაცმა ხომ მაინც შეძლო, ის საშინელება ხომ მოგვაშორა, კი და გვამშია, კი რაღაცა ისე არ არის, მაგრამ შედარებით ქუჩაში მაინც ესე პირდაპირ ხალხს არ ხოცავენ, ხო? შეიძლება აქამდე ამის ამითი მანიპულირება, ან თვითონ არ ცხვენიათ? თვითონ არ ცხვენიათ, როცა ამას ლაპარაკობენ? და რატო ჯერავთ იმის, რომ მადგარეშე თურმე დაიქცევა ქვეყანა? და ზოგმა არა, ძალიან კარგადაც იცის. მათთვის ქვეყანა იმიტომ დაიქცევა, რომ აღარ ეყოლება პორშე, აღარ ეყოლება 100,000-იანი მანქანა. შვილს ვეღარ უყიდის და აგარაქს და აჩუქებს, რომ აი შვილო ერთი ხო გვაქვს, აი ხლა მეორე შენ უნდა გქონდეს. აი თავის ნათესავებს, ახლობლებს ვეღარ მოაგებინებს ტენდერებს, საიდანაც 200-300,000 მინიმუმ უნდა დარჩეს, თუ არა და მილიონები. აი ეს ყველაფერი არ გცხვენიათ? არ გცხვენიათ, იმიტომ რომ მე მართლა ვამბობ ამას, რამოდენიმეჯერ ამ ბოლო პერიოდში, როცა დიდი ხანი აღარ ყოფილა, მაგრამ უკრაინაში მომიწია ყოფნა და იმ მასშტაბებს რო შევხედე რა, ფულის გაკეთება როგორ შეიძლება ვებერთელა ქვეყნებში მართლაც ესე. და იქ რო კაცი ფულს გააკეთებდა, მე აქაც ფულის კეთებას დაიწყებ? არა ხარ მართალი კაციო. არ შეიძლება ესე. არ შეიძლება და ეს უნდა დავანახოთ. დავანახოთ, იმიტომ რომ კარგით რა, მართლაც ხო ვიცით მილიონერები რამდენი ყავს. ჯერ კიდევ შევარდნაძის დროს რო ფული იშოვეს ის მილიონერები, რომლებსაც კიდევ და კიდევ რაღაცა გაიღეთ. კლასელი რომ მოგივიდეს, მეზობელი რომ მოგივიდეს, ბავშვი რო გითხას ფული მჭირდებაო, იმის მიმცემი არა ხართ. და ამ დროს შეგიძლიათ, რა ვიცი, პრანტოთ, საყვარლებს უყიდოთ, მანქანები, ვილები, საცხოვრობთ. ემირატების აიმათ, რა ქვია, ემირებს რო აქვს ამის საშუალება იმათ, თავისი ხალხიც ფეხზე ყავს დაყენებული. იქ ადამიანები რო იბადებიან, უკვე შემოსავალი ანგარიშზე უკვე ფული უჯდებათ. და იმათ აქვს ამის ფუფულების საშუალება და ჩვენ გვაქვს ამის საშუალება. გახედეთ ქალაქში რა მანქანებით დადიან. და მე ევროპაში შეხედეთ რა, მართლაც იმ ევროპაში, სადაც ადამიანებს მართლა აქედან ჩადიან და აი ნორვეგია ნახეთ, შვედეთი ნახეთ. სად ნახავთ იქ მილიონერს გამოსულს და რაღაცა ვიღაცას თავსაწუნებდეს და ამითი აღიზიანებდეს ვინმეს? აქ არა, პირიქით მიგაჩნიათ. და ჩვენ თითოეული ჩვენგანი ხე ტელევიზორში მიდის, დაგვაზე პირებინეს, იმისი რა ქვია, თუ ლიბერალურ ტელევიზიას გადართავ, მოღალატეები ესენ. გავიგე, მაგრამ მიმოღალატეები ისინი არ არიან, მილიარდელი რო ხარ, არ გცხვენია, როცა გვერდზე მეზობელი მშიერი ყავს. და მე კი აღარ გინდა იმ სამეზობლოში ცხოვრება და მე სხვაგან ბილიარდელები ძალკე იშენებთ, ხო? მილიონერები კიდე უბანს რა, იქ არ შემოდის ჯართის ყვირილით მანქანა. იქ კარგი ცხოვრება გაქვს, სხვაგან ცხოვრობთ. გავიგე, თბილისიდან გახვედით და გახედეთ, ხო, მთელი ეს მთები გახდა უკვე ახალ-ახალი სახლები, სადაც მილიონით იწყება, რა ქვია, სახლზე ვაჭრობა. ეს ამ ქვეყანაში ხდება, სადაც დამშეულია ხალხსაც გარბიან აქედან. და ასეთი ქვეყანაში გინდათ რომ კიდე ძალაუფლება ქონდეთ? კარგი, მერტ ელიტას ქონდა და რაღაცა ნაწილი იყო და როგორც იქნა რაღაცა კიდე იქაც დასალაგებელია სხვათა შორის ბევრი რამე. იმ ელიტის ფულებზე კიდე, რომლებზეც არის ლაპარაკი. და ეხლა ახალი ელიტა შექმენით, რომელსაც ასევე შევ მილიონად რო სახსრო იყიდიან და ერთმანეთში რო ალაგე. სად ამ ქვეყანა, ამ დაქცეულ ქვეყანაში კაცო? ჯერ დააყენეთ რა ფეხზე ეს ქვეყანა.
და დავაყენოთ, და თუ დავაყენებთ მართლა მოვა ეს დრო. მართლა ცუდი მდგომარეობა იქნება. ერთმა მკითხა, ბიძნაევანიშვილი ეხლა მოიგებს თუ წააგებსო? აი მეთქი მოიგებს. დაიწერება ესე თუ მართლა მიიღებს რა მნიშვნელობა? აი ეს დანარჩენი ამას არაპატიებს და დამთავრდება ცუდად და ისე როგორც ადრე გვეუბნებოდა. მე მეგონა ესე იყო გეთქვი. და მე მეგონა რომ ასე ტრამპი გაემარჯვებდა, მე მეგონა რომ რუსია ამას გააკეთებდა, მე მეგონა ევროპა ამას გააკეთებდა, მე მეგონა რომ მოვიგებდით ესენი და ჩვენ დაგვაბრალებს. მე რატო არ დამიცავითო? აკეთა გამომდინარე, მოდით რა მართლა ვიფიქროთ იმაზე. და დავალაგოთ რა ეს ქვეყანა. ჩვენ დავალაგოთ აი ახლა ვინც მისმენთ, აი თქვენ სულ ყველა ერთად დავიწყოთ ერთმანეთის მოძებნა და დალაგება ამ ქვეყნის. დალაგება ისე რომ სამართლიანი ქვეყანა გავაკეთოთ. სამართლიანი ქვეყანა, სადაც მართლაც არ იქნება უკიდურესად ღარები და უკიდურესად დიდარი. და ამ შესაძლებლობები გვაქვს. ამისკენ ნელ-ნელა მივდივართ და თუ ყველანი ერთად შევძლებთ, მაშინ 40%-იც ვიქნებით და 50%-იც ეს შეგვეძლება. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რამოდენიმე ზარს ვერ უპასუხე, ბოდიშს გიხდით ამისათვის, ჩვენ კიდე გვექნება შესაძლებლობები, რომ ვისაუბროთ და ვილაპარაკოთ და აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ყველა ის საკითხები, რომელიც თქვენ გაწუხეთ, მე იმას ვფიქრობ, რომ თანდათან ჩემი მონოლოგი კი არა, ის ადამიანებით ჩავრთო, ვისთანაც შეიძლება უამოვკითხოთ, ერთად ვისაუბროთ, ერთად ვიკამათოთ, ერთად რაღაცა დავგეგმოთ. დიდი მადლობა ხომ ჩვენ ვინც ისმენდა, დიდი მადლობა ტელევიზიას რომ ამის საშუალება მოგცა. კარგად ბრძანდებოდეთ და ახლა მომავალ შეხვედრამდე.